Մեկամի շեմնեք դավրունդիտ իրդապիր է թերշիմ, դրեիդան սոպրիոշի գլոբալուրի պուլիս կույրեուլի ինձղեբար, ամսատ Սակարթոլուս ուերցտեպա, առաղոնիսի է բեբի է դագեգմելի կույրեուլիս պարգլեպշի, միս Միս միշնելոբազիս Սակարթոլուս էրունուլի բանքիս մոմխարեպլիս ուպլեպեպիս դացույս գանքոպիլեպիս ուպրոսին, ատիաչ գոնիայի սա� Իսար որոգոր ծակրտոլոշի ասեմ մրավալի կողանա աղնիշնավս, բոլոպ էրիոչ ուկա չարտուլի ասոցի կողանա ամգոնիստիևիս աղնիշմաշի։ Սակարտոլոշի ուկա մեզ ամեծելի աղնիշնավա, որ եվ Ասհավ է ձալիան դիտ միշնովակ դազոգ ույստվիս դվտկատ մատի պինասուրի գանտլեպիս ամաղլեպիս կուտխիտ։ Հաչայախ է բավտկատ սխակողնեպս կոլոքողանաշ սխացխանայրթաղի նիշնեմ, բատմցան Սակարթոլոշի ուկը դազոգ ուսմի մարդուլ է բիտուակատև, դա ուղոլոծ ասխոյց խոտ դևիզիակ, դա ամ դևիզիս պարգլեպշի խտեպա, ուկե աղնիշման դա սխոյց խոյց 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 խո
ვთქვათ, ეროვნული ბანკის ისტორიას, დაზოგვის მნიშვნელობას, ამის გარდა ვთქვათ, ვესაუბრებით სხვადასხვა დაზოგვის საკითხებზე, ფინანსური განათლების თემებზე, რა არის კომერციული ბანკი და ასე შემდეგ. წელს უკვე, ანუ წინა ორი წლის განმავლობაში, ვთქვათ, ეროვნული ბანკი და ეს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე იყო ჩართული. წელს დაგვემატა ასევე კომერციული ბანკი, ფინკა ბანკი კონკრეტულად და ის თავის მხრივ გააკეთებს, ვთქვათ, იგივე სკოლებში წავას, სკოლების ბავშვებს ჩაუტარებს, ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ვთქვათ, ამ პროცესში, რომელსაც ფინანსური განათლება, ვთქვათ, დაზოგვის მნიშვნელობა ქვია, ამ შემთხვევაში ამაზე ვისაუბროთ, რომ კომერციული ბანკების მაქსიმალურად ჩაერთონ და მათაც, ვთქვათ, ეს განათლება რომ და გამოცდილება რომელიც მათ აქვს გაუზიარონ მომხმარებლებს. აუცილებელია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მარტო ვთქვათ ეროვნული ბანკის ჩართულობით და იგივე მოსწავლე ახალგაზრდა სასახლის ჩართულობით ეს პროექტი ფართო მასშტაბზე ვერ გავა. იგივე ძალიან მნიშვნელოვანია რომ თითოეული სხვა დამატებითი მხარე ჩაერთოს, აქ არ არის მარტო კომერციულ ბანკზე საუბარი, ანუ შეიძლება რომ ვთქვათ იგივე არასამთავრობო ორგანიზაცია გიორგის ხელმძღვანელობით ვთქვათ ძალიან აქტიურად მიმდინარეობს იგივე ფინანსური განათლების თემებზე საუბარი. თუმცა ანუ კომერციულ ბანკებს ყველაზე მეტი გამოცდილება აქვს, ვთქვათ, იგივე რა პრობლემა აქვს მომხმარებელს, რა შეიძლება რომ ასწავლონ იგივე საწყისი ეტაპიდან ბავშვებს, დაზოგვაზე როგორ მოხმარებელს. გასაგებია, გიორგი, თქვენი ორგანიზაციამ საზოგადოება და ბანკები ამ კურის განმავლობაში თუ იქნება ჩართული ამ ფონისებში, ისე ვიცით რომ ახორციელებს. ხო, ჩვენ ძალებაში ჩართული ვართ, შეიძლება ითქვას რაღაც კონკრეტული სახელი შეიძლება არ დავარქვათ რა რომელ ფონისებში, მაგრამ ჩვენი ჩართულობა ყოველთვის მნიშვნელოვანი იმ ხრივ რომ ჩვენ თქვათ გვაქვს მედია პროექტები, ფინანსურ განათლებასთან დაკავშირებით გვაქვს პროექტები მოხარებლებისთვის, დავდიოთ რეგიონებში და ასე შემდეგ. ასე ხაზს გაუსვამდი ბექას კითხვაზე, იგივე კომერციული ბანკების ჩართულობასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით ერთი კი არა 19-ვე ბანკი უნდა იყოს ჩართული, მით უმეტეს ანაბრები თითქმის ყველა ბანკს აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია მათთვისაც რომ თავისივე მომხარებელს ასწავლონ, მათ გაცილებით მეტი რესურსი აქვს შეიძლება ვიდრე ეროვნულ ბანკს ფინანსურით და შესაძლებლობა იმისი რომ ასწავლონ თავისივე მომხარებელს თუნდაც როგორ დაზოგონ რა ვალუტა ში დაზოგო. ეს ჩვენ აქ ვაპარაკობთ. ეს შეიძლება კომერციულმა ბანკებმა თვითონაც ძალიან აქტიურად გააკეთონ, უფრო მეტი ჩართულობისკენ მოუწოდებდი მე პირადად როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, რადგან ასეთი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია და იგივე ის რომ მოსწავლეებისთვის კეთდება ეს და თუნდაც მცირე ასაკის ბავშვებისთვის, ჩვენ სხვა გადაცემებში ვისაუბრე ამ თემაზე. ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ეს დამეთანხმება რომ ბავშვების ასაკიდანვე ვასწავლოთ დაზოგვის მნიშვნელობა, ყულაბარას ნიშნავს, იქ რაღაცა ხურდას რო ჩააგდებს და ბოლოს რაღაცა ერთად დათვალონ მშობლებმა და
ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა ოჯახი უნდა აკეთებდეს ამას და ბანკებიც აქტიურად უნდა უწყობდნენ ამას. რამდენიმე სკოლაში გიორგი არის საპილოტე პროექტი, სწორედ ფინანსურ განათლებასთან დაკავშირებით, შევისაუბრეთ ეს გადაცემაში და აუცილებლად მივაძევნებთ თვალყურს, როგორ მიმდინარეობს ეს პროექტი. თუმცა რესურსი ახსენე და არა მარტო რესურსი აქვს თქვა ამისთვის უფრო მეტი, არამედ ალბათ ინტერესიც უფრო მეტი უნდა ქონდეთ, მით უმეტეს რომ ანაბრები ის ბანკების ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა მათი მოზიდვა იქნება ბანკების პრიორიტეტი ერთ-ერთი უნდა იყოს. ყოველ შემთხვევაში ალბათ არის, მაგრამ ხო, თან სულ გვესმის რაღაცა წუწუნი რა ესე დავარქვი, რომ აი ლარში გზელი რესურსი, გზელი ფული, რასაც ეძახიანა რესურსი არ არის და იგივე დოლარიზაციის მაღალი მაჩვენებელი, სწორედ იმით არის გამოწვეული, თქვა დოლარს რომ მეტი ნდობა, ხო, გასაგებია, მაგრამ რაღაცა პროექტების შემუშავება შეიძლება ისეთი ტიპის ანაბრების შეთავაზება ეროვნულ ვალუტაში, რასაც უფრო მეტი ინტერესი შეიძლება გაუწევს მოხალხებს და ეროვნულ ბანკის ჩართულობის შესაძლებელია, მე მგონი ამის. ჩართულობაზე ნათია გასაგებია, გლობალური ფულის კვირეული მიმდინარეობს და ამ პროცესში ანაბრები ღონისძიება სხვა, თქვა, არაკვირეულის ფარგლებში. როგორ საქმიანობთ ამ მიმართულებით, ასაკეთებ თქვა 10 წლის განმავლობაში? აქტიურად ვართ ჩართული ფინანსური განათლების ამაღლების კუთხით, თქვა, იგივე გლობალური ფულის კვირეულის გარდა გვაქვს ოქტომბერში აღნიშნავთ გერმანიის შემნახველი ბანკების ფონდთან და კომერციულ ბანკებთან ერთად აღნიშნავთ დაზოგვის კვირეულსაც, რომელიც სოფლიოში ესეც აღინიშნება, თქვა, ძალიან ბევრ ქვეყანაში და გერმანიიდან წამოვიდა ეს ყველაფერი და ზოგადად კულტურა დაზოგვის ან ძალიან ასე ვთქვათ მაღალ დონეზეა გერმანიაში და სხვა ევროპის ქვეყნებში. ამის გარდა არის ვთქვათ რაღაც კვლევები იყო, რომელიც მაგალითად ჩინეთში საკმაოდ განვითარებულია დაზოგვა და ერთ-ერთი მეთოდი, მაგალითად ჩინელები როგორ აკეთებენ ამას, ესე რომ მოვიყვანოთ, ხო? ყოველ წელს აკეთებენ ბიუჯეტირებას თავისი წინა წლის ხარჯების და მერე იმ ხარჯებში რა შეიძლება რომ შეამციროს და რის ხარჯზე შეიძლება რომ დაზოგონ მომავალ წელს. აი ამის მიხედვით განსაზღვრა. ეს გაწერა უნდა მოხდეს და ყოჩერებია. იგივე ჩვენ ახლა იმ დაზოგვის კვირეულის ფარგლებში ვთქვათ ვასწავლით ბიუჯეტირებას, ვთქვათ სხვა ბროშურები გავაკეთეთ ბავშვებისთვის, ეს ნუ რამდენიმე წლის განმავლობაში მაინც ბავშვებზე იყო გაწვლილი. თუმცა ბავშვების გარდა გვაქვს რა ვთქვათ ბეჭდვით მასალა ლებს ვაკეთებთ არა მხოლოდ ბავშვებისთვის, არამედ შეიძლება ის იყოს სტუდენტისთვის, შეიძლება ის იყოს თქვათ მეწარმე პირებისთვის და ასე შემდეგ. არის სარეკლამო რგოლებიც, რომელიც ფინანსური განათლება. სარეკლამო რგოლებიც კი გავაკეთეთ. ამის გარდა გვაქვს თქვათ იგივე დაზოგვისთვის კალენდარი ქონდა წელს. კი ბატონო, რომელიც ასწავლის სხვა ტიპის დაზოგვის მეთოდებს, თქვათ ასე ვთქვათ. ნათია, თქვენ ახსენეთ რომ ყოველ წელს ირჩევა თემატიკა გლობალური ფულის კვირეულის. რა თემატიკა იყო თქვათ შარშან წინ და რაზე ხდება ხოლმე აქცენტის გაკეთება დაზოგვის გარდა? კი ბატონო, ჩვენთან ასე ვთქვათ, მაინც დაზოგვა პრიორიტეტული, იმიტომ რომ ამ კუთხით ვთქვათ უფრო აქტიურად მუშაობთ, მაგრამ როგორ ესეთ 120 ქვეყანა არის ეხლა ჩართული, ამ 120 ქვეყნის პრაქტიკას ვთქვათ იზიარებს ყველა ქვეყანა და რომელიც მისთვის უფრო მორგებულია, იმ პრაქტიკის მიხედვით ახორციელებს ვთქვათ შემდეგ ღონისძიებას. ჩვენთან ეხლა წელს გარდა იმისა, რომ ვთქვათ ჩაუტარდებათ ეს ლექცია, შარშანი იყო, რომ იგივენაირად ლექცია ეროვნულ ბანკში ჩაუტარდათ, გაიცნენ საკასო ცენტრის მუშაობას, ასევე გაიცნენ ფულის მნიშვნელობას და ასე შემდეგ, იგივე ხდებოდა ვთქვათ შარშან წინაც. ამის მიხედვით, ანუ შედეგებს განსაზღვრავთ, ესე თვითონ ეს ორგანიზაცია CYFI არის 2012 წელს დაარსებული და ესე ვთქვათ შეფასების მეთოდი ძალიან ესეთი აქ ვთქვათ აღრიცხავს მოცვლა რა იყო ბავშვების ამ შემთხვევაში და ახალგაზრდების. ამის მიხედვით ვთქვათ განსაზღვრავს შემდეგ წელს რა იქნება დამატებითი ბავშვების რაოდენობა და ასე შემდეგ. წელს გეკმოთ რომ დაახლოებით 5000 კაცი უნდა მოიცვას ამ პროექტს. ნათია, შარშან 1000 იყო მაგალითად. მოხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით მინდა კითხოთ, გვაქვს თუ არა ეს 15 წლის სტატისტიკა, ასე ვთქვათ, რამდენი განაცხადი იყო შემოსული ეროვნულ ბანკში და ამის მიხედვით ვთქვათ თუ ხდება ის რომ გაზომვა იმის მოიმატა თუ არა ყოველ თვიურად ვდებთ ამ სტატისტიკას, იგივე რა არის კომერციულ ბანკებში, ხო? ანუ დაახლოებით ესე რომ მატულობს 2011 წლიდან არის ეს განყოფილება დაარსებული, თუმცა 2011 წლიდან რა თქმა უნდა გაიზარდა, იგივე ცნობადობის კუთხით გაიზარდა და ვთქვათ უფრო მეტი ფიქსირდება. ჩვენთანაც ვთქვათ პრეტენზიები იგივე კომერციულ ბანკებში შეუძლიათ მოხმარებლებს რო დააფიქსირონ პრეტენზია, იმიტომ რომ აქამდე ვთქვათ ის ვალდებულება 2011 წლამდე რომ კომერციულ ბანკს მიიღო პრეტენზია და აუცილებლად ამ პრეტენზიაზე რეაგირება მოეხდინა არ ქონდა. კი ბატონო, 2011 წელს შემოვიდა ვთქვათ ეროვნული ბანკის წესი, რომელიც ავალდებულებს იგივე კომერციულ ბანკებს სხვადასხვა ტიპის ინფორმაციის მიწოდებაზე, მათ შორის პრეტენზიის მიღებაზე და მასზე რეაგირებაზე. 2011 წლიდან გაზრდილია ეს პრეტენზიების რაოდენობა, თუმცა ბოლო 2015-ში ესე რომ ვთქვათ სვალებადი ყოფილიყო, 2014 წელთან შედარებით გაიზარდა, თუმცა სტაბილურობის სტაბილური აქტიური კამპანია შეიძლება. ნათია, გლობალური ფულის კვირეული როგორც აღნიშნეთ დღეიდან იწყება, ასე ვთქვათ და
Ერთი კვირის განმავლობაში.